შენ ცხოვრებაში იყო მომენტი, როდესაც იყავი ისეთი, როგორც იყავი. ცეკვავდი ისე, როგორც ცეკვავდი. იცინოდი ისე, როგორც იცინოდი. მეგობრობდი ისე, როგორც მეგობრობდი. ეს ყველაფერი ხდებოდა იქამდე, სანამ გარემოცვამ არ განგისაზღვრა, როგორ უნდა ცეკვავდე, იცინოდე, მღეროდე, მეგობრობდე. ან საერთოდ აგიკრძალა და გითხრა, რომ შენ ეს არ გამოგდის და არც გამოგივა. ამიტომ ვიტყოდი, რომ ნომერ პირველი მისია ცხოვრებაში არის დავუბრუნდე იმ მომენტს, აი იმ შენ ავთენტურ თავს, როგორიც იყავი დასაწყისში. იქამდე, სანამ დაიწყებ იმის კეთებას, რაც გინდა და რასაც უნდა აკეთებდე. რადგან ხშირ შემთხვევაში რას უნდა აკეთებდე, ესეც განსაზღვრული ყავს, განსაზღვრული გაქვს გარემოცვით. ამიტომ ნომერ პირველი მისია არის დაუბრუნდე იმ მომენტს, როცა იყავი ნამდვილი მე და გამოხატავდი თავს ავთენტურად. რადგან თუ ამჟამინდელი მდგომარეობიდან გადაწყვეტ იპოვო, რისი კეთება გინდა, ეგეც განსაზღვრული და ნაკარნახევი იქნება ამ გარემოცვით.